მოსახლეობას მაჟორიტარობის კანდიდატი რუსლან გასანოვი წარუდგინა ვახტანგ ხმალაძემ, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ადგილობრივებს რაიონის ცენტრში შეხვდა და წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. თვითმმართველობის რეფორმა, ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლითი ნაწილი, სახელმწიფო ენის ცოდნა და ეთნიკური აზერბაიჯანელი მოქალაქეების მეტი ინტეგრირება, ის ძირითადი საკითხები იყო, რაზეც ვახტანგ ხმალაძემ პოტენციურ ამომრჩევლებს ესაუბრა. თავარი, რაც გარდამდებს უთხარით, ეს გახლავთ ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმის გაგრძელება და ბოლომდე მიყვანა. იმისათვის, რომ გარდაბნის მუნიციპალიტეტი ეს იყოს არა მხოლოდ ერთი მუნიციპალიტეტი, არამედ ეს იყოს ორი ან სამი, უფრო მცირე მუნიციპალიტეტი, უფრო ადვილად ქალმისაწვდომი.